აღსრულების ეროვნული ბიურომ ქართუ ჯგუფისა და პროგრესბანკის აღსრულებას დაქვემდებარებული ქონება იძულებითი მართვის რეჟიმში გადაიყვანა. საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება იუსტიციის უწყებამ უკვე მიიღო დღეიდან დაყადაღებულ აქტივებს სახელმწიფო აღმასრულებელს დაქვემდებარებული ქონების მმართველი ჩაიბარებს, რომლის ვინაობაც რამდენიმე წუთის წინ გახდა ცნობილი. იძულებით მმართველად აღსრულების ბიურო ვლადიმერ უგულავა დანიშნა. მის მიერ განხორციელებული იძულებითი მართვის შედეგად ამოღებული თანხებით მოხდება კრედიტორის დაკმაყოფილება. ქართუ ჯგუფისა და პროგრესბანკის აქციონერებს ჩამოერთმევათ ქონების დანჭარბვის, სარგებლობისა და ადმინისტრაციული პოლიტიკის განხორციელების უფლება. განუსაზღვრელი ვადის განმავლობაში კერძო საკუთრება სახელმწიფო ქონება გახდება. აღსრულების ბიუროს გადაწყვეტილებას ქართუ ჯგუფის ადვოკატები მესაკუთრეთა ინტერესების ხელყოფასთან აიგივებენ. ამ აზრზე ხელის აღება არ ნიშნავს იმას, რომ მათ უკანონობაზე აიღეს ხელი, მათ შეფარულად განახორციელეს იგივე მიზანი, რადგან თუ კი ამ ქონებით განუსაზღვრელი დროის განმავლობაში ისე ისარგებლებს სახელმწიფო და ისე მართავს როგორც საკუთარს, მაშინ ეს იგივე საკუთრების ფარული ჩამორთმევა არის. ანუ თითქოს გარეგნულად საკუთრება უცვლელია და შინაარსობრივად იგივე შედეგი დგება.